დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში. Კიდევ ერთხელ ყველას მოგესალმებით. ჩვენთან სტუმრად ბრძანდება ჭიათურისა და საჩხერის მიტროპოლიტი დანიელი. დილობშტობის და დაგვალცეთ მეუფე კიდევ ერთხელ და ვაგრძელებთ პატრიარქზე საუბარს, პატრიარქის ღვაწლზე. დიახ. ყველაფერი, რაზეც ჩვენ უკვე წინა ვთქვათ, ნაწილში ვისაუბრეთ, მეტყველებს იმაზე, რომ ჩვენ თვალწინ არის ესე იგი სამი დიდი თარიღი ერთი ნიშნით გაერთიანებული. სამივე შემთხვევაში ჩვენ ვხედავთ სასწაულებრივ ეკლესიის ცხოვრებაში ცვლილებას, სასწაულებრივ ცვლილებას განადგურების პირას მიყვანილი სამდელოების და მრევლის ფაქტიურად კრეთით აღდგომას და რასაკვირველია ამ პროცესში ეს პროცესი ვერ განხორციელდება რჩეული სასულიერო და საერო პირების გარეშე. მათი ასეთ სასწაულებს ღმერთი ახდენს მხოლოდ თავდადებული ადამიანების საშუალებით. ასეთი თუ არ იქნება, ღმერთი სასწაულს ვერ მოახდენს. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება საზოგადოების დიდი ნაწილი იყოს დაუძლურებული სულიერად და ფიზიკურადაც, თუ ერს ყავს ასეთი რამოდენიმე ადამიანი და რაღაცა პატარა ჯგუფი ადამიანებისა, ეს სასწაული ხდება. და აი აქ არის მთელი საიდუმლოება, რომ ჩვენ ხედავთ სამივე შემთხვევაში ეკლესიის აღდგომას და რაზე მიგვითითებს ეს სასწაული, რომ რა მნიშვნელობა აქვს ეკლესიას საერთოდ, ქრისტეს ეკლესიას კაცობრიობისათვის, მაგრამ ამ შემთხვევაში საქართველოსათვის. საქართველოს ყოფნა არ ყოფნა საკითხი გადაწყვიტა ეკლესიის არსებობა. რომ არა ეკლესია, ეს არის ვერ გაუძლებდა იმ საშინელ უმძიმეს გამოცდას, განსაცდელებს, რომელიც მან გაიარა საუკუნეების მანძილზე. და აი სწორედ ნახეთ მე-19-20 საუკუნეებში თითქოს აი უხილავი ძალა დაუპირისპირდა ამ ასე ვთქვათ ეკლესიას და მისი განადგურება მოინდოდა. რაღაცა ფორმით ეს დღესაც გრძელდება და უნდა ითქვას, რომ ეს არ დამთავრებული გრძელდება. არათუ გრძელდება. აი ნახეთ როგორ არის ბიბლიური სწავლების მიხედვით სამყაროს აღსასრულის წინ ეს დაპირისპირება ეკლესიისადმი კიდევ უფრო გაიზრდება და მიაღწევს ყველაზე მძიმე ფორმებს და სახეებს. და ზუსტად აი ეს მე-19 და მე-20 საუკუნე ჩვენთან ეს დაიწყო ეს პროცესი. ეს პროცესი დაიწყო ჩვენთან ეს. ყველაზე, ესე ვთქვათ, მძაფრად ჩვენ შევიგრძენით ეს და განსაკუთრებით საქართველოს ეკლესიამ და უცნაურია, რომ ჩვენ თითქოს ღმერთი გვამზადებს ამ განსასწრებისთვის. ერთის ხრივ ყველაზე დიდი ტანჯვა ჩვენ გავიარეთ, მაგრამ მეორეს ხრივ ჩვენ ასევე გვაჩვენა სასწაული ეკლესიის აღდგომისა. უკვე თუ ჩვენ დაუბრუნდებით დედა ეკლესიის წიაღს, ჩვენ რასაკვირველია ვიქნებით დაცული და ჩვენი ქვეყანა გადაურჩება იმ ბოლო ჟამის განსაცდელებს, რომელიც წალეკვით ემუქრება სულიერებას, სარწმუნოებას, სულიერ და ეროვნულ ფასეულობებს. ეს ნაწინასწარმეტყველები, რომ პირდაპირ წერია ბიბლიაში, რომ რწმენა დაიშრიტება, სიყვარული განხმება, ფაქტიურად ადამიანები, ასე ვთქვათ, დაკარგავენ იმ ცივილიზაციურ თელ მონაპოვარს, რომელიც დააგროვა მთელმა კაცობრიობამ საუკუნეში. ამაზეა ლაპარაკი, ამ საფრთხეზე. და ამ დროს ასევე არის ნაწინასწარმეტყველი, იქნება ოაზისები. აი ესეთ სულიერების მთელ სოფლიოში და უცხოელი ბერძენი და რუსი წმინდანები და დიდი ღვთისმეტყველები ამბობენ, რომ ერთ-ერთი მთავარი ოაზისი იქნება საქართველო. მე უფრო ნახსენები იყო გუშინდელ განცხადებაში სინოდის ასევე, რომ პატრიარქი მისი უწმინდესობა არის ბოლო ჟამის ახალი მოციქული. ამასთან დაკავშირებით ინტერნეტში უკვე დაიწერა რაღაც წინააღმდეგობრივი მოსაზრებებით მათ შორის და თუ შეიძლება რომ განგვიმარტოთ თუ რას ნიშნავს ეს. აი თქვენ შესავალი გააკეთეთ რომ დღეს არანაკლებ რთული დრო არის, ვიდრე თქვა შეიძლება 20-იან და 30-იან წლებში იყოს უფრო რთულია, იმიტომ რომ მაშინდელ აი ამ კომუნისტურ რეჟიმს ებრძოდა მაშინდელი ცივილიზებული სამყარო და ასე ვთქვა მიუღებლად მიაჩნდა, მაგრამ დღეს ზოგადად აი ეს დაცილება სულიერის ფასეულობებისაგან რეალურად გლობალურ ხასიათს იძენს. ანუ
საზოგადოების და სოფლიოს ისე ვთქვათ დიდი ნაწილი რაღაცნაირად ამ მისკენ ამას შეგუებული ამ დინებას მიხვება და ეს ძალიან ძლიერი მატულობს აი ძალა ამ დინებისა თითქოს აი უნდა რომ თელ სოფლიო წალეკოს აი სულიერებისგან განთავისუფლოს და შესაბამისად აი ასე დროს აი ამ დინების საწინააღმდეგო ცვლა ეს უბრალოდ წარმოუდგენელია და აი ჩვენ ეს 40 წელი ხედავთ როგორ დაიწყო აი ამ პატარა გებმა რასაც საქართველოს ეკლესია ქვია პატრიარქის წინამძღოლობით ამ დინების საწინააღმდეგო ცვლა და ეს ცვლა სულ უფრო და უფრო ძლიერდება და მე მინდა მთავარი რამ გითხრათ რომ ეს პროცესი რომ ოაზისები უნდა გაჩნდეს ქრისტიანული ოაზისები ეს დაიწყო მთელ სოფლიოში დაიწყო ამერიკაში დაიწყო ევროპაში გამოფხიზდა ესე იგი ქრისტიანული საზოგადოება რომელმაც თვითონაც დააშავა იმაში ჩვენც დავაშავეთ ახლა არ არის საჭირო კონკრეტულად დასახელება ვინ მეტი და ვინ აკეთებს ჩვენც მართლმადიდებელმა საზოგადოებამ მაინც ჩვენც დავცილდით სულიერებას ჩვენ შევეგუეთ ამ სეკულარულ ცხოვრების წესს. ანუ ჩვენ გვინდა რომ იყოს 64 ზეცაშიც და დედამიწაზეც. აი ეს მომხმარებლური დამოკიდებულება გაგვჩნდა და ზედაპირული ალბათ. ზედაპირული მომხმარებლური დამოკიდებულება შეგუება ამ მიწერ კეთილდღეობა ისეთივე ესე იგი ასე ვთქვათ იდეალია როგორც ვთქვათ სასუფეველი. ანუ გავაიგივეთ მიწერი და ესე ვთქვათ ქვეყნი ამ ქვეყნიური 64 და ამაზე ხო წერია სახარებაში რომ შეუძლებელია ორი ბატონის სახურება. შეუძლებელია მსახურება ღმერთისა და მამონასი და რა არის მამონა? მამონა არის სიმდიდრის კერპი. ანუ არ შეიძლება შენ ისეთივე თაყვანის წეს სიმდიდრეს და ამ ქვეყნიურ კეთილდღეობას როგორც ღმერთს. რასაკვირველია ღმერთი ყველაფერს გვაძლევს. ღმერთს შეუძლია უდიდესი ოქროსხანა სიმდიდრითაც იყო გამორჩეული და დიდი ინტელექტუალური და კულტურული განვითარება სულიერებას მოყვა. მაგრამ სულიერებაზე იყო ეს დაფუძნებული ყველაფერი. და მხოლოდ სულიერებაზე დაფუძნებული სიმდიდრე და კეთილდღეობა არის, კარგი, ჩვენ ეკლესია კეთილდღეობას და სიმდიდრეს კი არ ეწინააღმდეგება სულიერების გარეშე, იმიტომ რომ მაშინ ადამიანი სულიერების გარეშე, ესე იგი, ემსგავსება უკვე პირუტს, რომელიც წერია ბიბლიაში, კაცი პატივსა შინა იყო და არაგულის ხმა ხო ბაძვი და იგი პირუტს და უგუნურთა და მიემსგავს ამას და ესე იგი ჩვენ სახეზე გვაქვს აი ეს დაცილება და იმს ნაწილში ამერიკაშიც ევროპაშიც სადაც მიხვდნენ რომ საითმიდის ეს ყველაფერი გაჩნდა პროტესტი და დაიწყო ძალიან დიდი მოძრაობა ამის და მათი მზერა არის დღეს აი ქრისტიანებში ევროპის ამერიკის მზერა არის აღმოსავლეთ ევროპისაკენ ანუ მართლმადიდებლური სამყაროსაკენ და ყველაზე დიდი მზერა არის საქართველოს ეკლესიისან იმიტომ რომ მას ყავს ასეთი პატრიარქი დღეს პატრიარქს აღიარებს სოფლიოს მართლმადიდებელი ეკლესიები ფაქტურად ლიდერად, სულიერ ლიდერად. უამრავი მილოცვა და წერილი მიიღო ამ დროს. ლიდერად აღიარებენ. ბოლო უკვე 15 წელია, მინიმუმ 15 წელია უკვე, მას როგორც მოციქულთა სწორი უწოდეს ეკლესიის ესე ვთქვათ მეთაურებმა, მართლმადიდებელი ეკლესიის მეთაურებმა. აი პასუხი იმაზე, რაც ნიშნავს ახალი მოციქული. მოციქულთა სწორი უწოდეს 21 საუკუნის მოციქულთა სწორი. ესეთი შეფასება არც ერთი მეთაურისთვის თვითონ ეგ მართლმადიდებელ იერარქებს არ და მეთაურებს არ. არა თუ სხვა კონფესიის ლიდერებს. ასევე კათოლიკური სამყარო, თქვენ იცით რომის პაპი, ესე იგი შარშან ჩამოსვლის შემდეგ ყველგან ინტერვიუში ამბობს, რომ ვიპოვე ღვთისკაცს. პროტესტანტული სამყარო ამბობს, რომ ესე იგი ჩვენთან ქრისტიანული ფასეულობების გადარჩენისთვის ძალიან მნიშვნელოვანია კავშირი აღმოსავლეთ ევროპასთან, მათ შორის საქართველოსთან, განსაკუთრებით პატრიარქთან, რომელსაც ჩამოვიდნენ და ნახეს, რომ ახალგაზრდობა როგორ არის ტაძარში, როგორ არის ესე იგი პატრიარქის გარშემო საზოგადოება, სამეცნიერო წრეები, ხელისუფლება. გაოგნებულებია, იმიტომ რომ იქ ძალიან შემცირებულია ეს. ძალიან დიდი ტრაგედია ამ ხრივ ეს ფასეულობების გაუფასურება მედის ქრისტიან. აღიარებენ მუსულმანური ესე ვთქვათ რელიგიის წარმომადგენელი ლიდერები აღიარებენ შეიხი მუსულმანთა შეიხი ამერიკავკასიის მუსულმანთა შეიხი მას მოძღვარს უწოდებს. თავის ესე ვთქვათ საოცარ ვთქვათ მასშტაბებს უწოდებს და იუდეველები საოცრად დიდი პატივისცემი, დიდი ნდობი, არა მარტო ქართველი ებრაელები.
Israelში მცხოვრები იუდეები პირდაპირ, აი ერთ-ერთმა მთავარმა რაბინმა, ისრაელის მთავარ რაბინმა წერილი მოწერა პატრიარქ დავოდების დღე მოლდოცა წლის დასაწყისში 4 იანვარს და იქ პირდაპირ წერდა რომ ჩვენ ვიცით თქვენი მნიშვნელობა საქართველოსთვის, მაგრამ თქვენი ლოცვა ძალიან მნიშვნელოვანია სოფლიოს მშვიდობისა. მეუფე დანიელ, ძალიან რთულია ასე საინტერესო საუბრის შეწყვეტა, მაგრამ ჩვენ უნდა ჩავეტიოთ გარკვეულ დროში და ამიტომ უღრმესი მადლობა უნდა გადაგიხადოთ კიდევ ერთხელ. დიახ, ძალიან ხართ დაგაგაშტოთ. ბოლო. და რას გვავალებს ეს ჩვენ ყველაფერი? ეს ჩვენ გვავალებს იმას, რომ ჩვენ დავინახოთ ეკლესიის როლი საერთოდ სოფლიოსათვის და განსაკუთრებით საქართველოს ეკლესიის გადარჩენისათვის და დავინახოთ რომ არა თუ საქართველოს ეკლესია უნდა ესე საქართველოს უნდა გადარჩეს ეკლესიის საშუალებით არამედ დღეს სოფლიოს მზერა არის საქართველოს ეკლესიისადმი რომ ჩვენ პასუხისგებელი ვართ ღვთისმშობლის წილხვედრი ქვეყანა სულიერად უნდა ამაღლდეს ამას ქვია გაბწყინება პირველ რიგში თუმცა ამას შეიძლება მატერიალურიც მოხდეს თავარი ეს არ არის სულიერად უნდა გაბწყინდეს და შესაბამისად ეს ნიშნავს რომ მთელი ერი უნდა დაუბრუნდეს სულიერი ცხოვრების წესს მადლის გარეშე აი პატრიარქის მოწოდება რა არის თავი აი ამ საიუბილეო წლის მოწოდება სინერგია ღვთაებრივი და ადამიანური ძალების გაერთიანების გარეშე არაფერი შედეგი არ გვექნება ჩვენ ვერ გავიმარჯვებთ ეს არის ეკლესია რაცა ღმერთს არასწადდეს, არა საქმე არ იქნება. აი ეს არის მთავარი მოწოდება და ჩვენ უნდა დაუბრუნდეთ დედა ეკლესიის წიანს და საქართველოს სოფლიოს წინაშე უნდა შეასრულოს თავისი მისია. ძალიან დიდი მადლობა, მე უფრო ყოველთვის განსაკუთრებულად გიხარია თქვენი მობრძანება. დიდი მადლობა, მე ძალიან მადლობელი ვარ, რომ თქვენ ასე ეს ვთქვათ, სწორად ხედავთ მოვლენებს. იმედია რომ სხვა დროსაც იქნებით ჩვენ გაცემის სტუმარი და კიდევ სხვა ბევრ მნიშვნელოვან საკითხზე შევაჩერებთ ჩვენი ერთგული ტელემაყურებლების ყურადღებას. დაგემშვიდობებით. შევახსენებთ ჩვენს მაყურებელს, გადაცემის სტუმარი იყო ჭიათურისა და საჩხერის მიტროპოლიტი დანიელი. გრძელდება გადაცემა სხვადასხვა კონფესიის წარმომადგენლები მიულოცევენ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ საიუბილეო თარიღებს. გადაცემის შემდგომ ნაწილში კი ხალთელი მთავარეპისკოპოსის პირიდონი შემოგვიერთდება, ასე რომ დარჩით ჩვენთან ერთად. ხედავთ იმისა, რომ რა თქმა უნდა, მე ვარ მრევლისა, ესე ის ამოციქულო მართლმადიდებელი სომხური ეკლესიის, ასე ვარ მონათლული, ჩემს ოჯახში და ჩემს ცხოვრებაში ყოველთვის ესე იგი მართლმადიდებლობა ზეიმობს, იზეიმებს და ასე ვიქნებით ყოველთვის სანამ ღმერთი ამ ქვეყანაზე გვამყოფებს. მორწმუნეობა მაშინ ჩემს ახალგაზრდობაში მე მე-19 ათეულ წელში ვარ მე 33-იანი ვარ მა ვერ ვამბობ იმას რომ რანაირად გაუტოლდები მაგრამ ამას სიყვარულით გეუბნებით და ბევრ რამეს ესე იგი გარდა იმისა რომ ჩემი პროფესიაც და ჩემი ცხოვრების წესიც არა მაახლოებს ამ დიდ ადამიანთან ის კეთილშობილება ყოველთვის გამხნევებს შენს და რაღაცნაირად იმედით ასია ურთულეს რაღაცებს, ესე იგი გაძლება უნდა და პირველი მაგალითის მომცემი არის უწმინდესი და უნეტარესი. ილია მეორე გარდა მაგისა ხანდახან, ესე იგი დიდი ნეტარება იყო ხოლმე, როცა სამეფოში ლიტერატურულ საღამოებს მორდანდებოდა ხოლმე და დაგვესწრებოდა და მოგვისმენდა. ასეთი შემთხვევებიც ყოფილა. აი, გონიერება და მისი გამოხედვა ახლაც არის რაღაცნაირად ახალგაზრდული და ისეთი მუხტი აქვს. ყველაფერს რომ ესე იგი გრძნობს და ისეთი არაჩვეულები ჰუმორის ყველაფერთან ერთად, რომ გაოცნები, ჩვენ ხომ მორიდება ხშირი შემთხვევაში არ ვიცით რა. ყველაფერზე შეიძლება შეაწუხოთ. და ამდენის ამტანი და ამდენის რაღაცა ესე იგი რაღაცით მაინც პასუხისგან
გამწევი ადამიანისთვის არა იული არასოდეს არ არის ღმერთმა მიწოცხლოს მიწიდან ილია მეორე ჩემთვის რა ვიცი არ არის ესეთი პიროვნება რომელიც ძალიან უბრალო დახასიათება შემეძლოს ბევრი რამის თქმა შემიძლია ჩვენს პატრიარქის შესახებ მიუხედავად იმისა რომ მე თვითონ მუსლიმი ვარ თანაც ღრმა მორწმუნე ვარ ჩემ რელიგიაში მიუხედავად იმისა ილია მეორე როგორც ჩემი ქვეყნის პატრიარქი ისე ვიღებ როგორც ჩვენ პატრიარქს როგორც ჩვენი სულიერი мама აქედან გამომდინარე რაღაც ახალგაზრდობიდან აი ძალიან დიდი ხნის წინ მე როცა ილია მეორეს ახლს ვისმენდი სოციალურ ქსელში ან ტელევიზიაში როცა მის სურათს საერთო პროფილს რო უყურებდი ას აი ისეთი სახე ქონდა კიდე თუ არა რაღაც იზიდავდა აი ჩემ გზნობებს მე ცხოვრებაში აი სულიერ ადამიანის გულისხმ ორი პიროვნება მიყვარს ერთი არის რომელიც შიიტების სულიერი ლიდერი სეიდ ალი ხამენეი რომელიც დღესდღეობით ირანში მოღვაწეობს მეორე კიდე ჩემი აი უსაყვარლეს პიროვნება ჩვენი პატრიარქი ილია მეორეა ზუსტად ამის შესახებ რამდენიმე თუ არ ვიცი 3-4 წელი წინ პატრიარქს პირადად შევხვდი მე რომელიც მუსლიმების დელეგაცია იყო მისთან საპატრიარქოში მის დაბადების დღეს ულოცავდნენ და რა საშუქარი მიიტანეს ამასობაში მეც წამიყვანდეს და მეც ვიყავი და პირველად ეს ბედნიერება მერგო როცა პატრიარქს პირადად შევეხე მის აი როცა ჩავეხუტა იქ აი მაშინ უფრო დიდი სიყვარული ვიგზენი მის მიმართ მე წამიყვანა თავის ოთახში პატარა ბაღი რო აქვს აი თვითონ როულის იმან მაჩვენებს და ეს ხე არის ეს იმან მაჩუკა თავის რაღა თავის ოთახში მას ერინებდა ასე ვთქვა ხო და იქაც ერთი რამე მითხრეს არაზოლის დამავიწყდება რომ აქედან გადაიცის სხვა ახალგაზრდა მუსლიმი აზერბაიჯანელებს რომ არავის არაზოდეს არ დაივიწყონ მე მათი სულიერი мама ვარ და თუ რამე დასჭირდება ჩემი კარი ყოველთვის მათთვის ღია არის ეს არაზოდეს არ დამოვიწყდება ეს სიტყვები საქართველოში პირადად ილია მეორე აი ერთიანობის სიმბოლოა ყოველი აი ნებისმიერი რელიგიის კონფესიების მიმართ ძალიან როგორ გითხრა სამაგალითო ადამიანია ყოველთვის ყველა რელიგიასთან რელიგიის მიმართებაში ძალიან თბილი დამოკიდებულება აქვს განსაკუთრებით მუსლიმებთან. ყოველთვის მუსლიმების მიმართ მისი სიმპათიებს ახსნის ხოლმე სტუმრებს, რომ ჩემს ოჯახში ყოველთვის მუსლიმებისთვის ერთი კუთხე მქონდა, მოდიოდნენ ნამაზს აღავლენდნენ იმ ოთახში. აი ეს ჩემთვის ძალიან დიდი სიამოვნება არის. ხანდახან ვფიქრობ ხოლმე ილია მეორე რომ არ იყოს, მეტად როგორ განვითარდება მუსლიმების და ქრისტიანების ურთიერთობა საქართველოში. მაგრამ იმედი მაქვს რომ ილია მეორე ისეთი ფესვი ჩას დადო ამ კუთხით, რომ ამ ფესვებს ვერავინ ვერ ამოიღებს და ვერავინ ვერ გააშრობს ამ ფესვებს. მგონია რომ ეს ხანგრძლივი პერიოდი იქნება, რომ ქრისტიანებსა და მუსლიმანებს შორის ურთიერთობა აქ უფრო თბილი იქნება. იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი რამეა ქვეყნის ერთიანობისთვის. ჩვენ ილია მეორეს დიდხანს ცხოვრებას, სიცოცხლეს უსურვებ ჯანმრთელობას და ჩვენს სამშობლოს ერთიანობას უსურვებ. მინდა მიულოცო სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს აღსაყდრებიდან 40 წლის იუბილეის თარიღი უსურვებ მას ჯანმრთელობას ღერძელობას ნამდვილად ღირსეული პატრიარქია ჩვენი ქვეყნისთვის საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის სათავეშია უკვე 40 წელი მისი მოღვაწეობა უნდა დაფასდეს და შეფასდეს ისტორიულადაც. ჩვენ ძალიან თბილი ურთიერთობები გვაქვს საპატრიარქოსთან, საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიასთან, მის უწმინდესობასთან. მინდა გავიხსენო ეზიცა უმაღლესი სასულიერო პირების ჩამოსვლა საქართველოში 2011 წლის ოქტომბერში. ეზიცა სულიერი мама ახტიარე მარგე ბაბა შეიხი და მირი თასიმბეგი ჩამოვიდნენ კათოლიკოს პატრიარქმა ილია მეორემ მიიღო ისინი ძალიან თბილად მიიღო დღესაც ისინი ამას აღნიშნავენ ყველგან რომ საქართველოში ეზიდებს ისეთი ურთიერთობა აქვს
უმრავლესობის რელიგიასთან, ანუ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქთან ისეთი თბილი ურთიერთობები აქვს, რომ არსად არ არის ისეთი ურთიერთობები ეზითა და ადგილობრივ ეკლესიასთან ურთიერთობებში. რამოდენიმეჯერ ჩვენმა სულიერმა მამამ ახტიარე მარგე ბაბა შეიხმა და მირმა თასიმბეგმა ერაყიდან მოიწვიეს მისი უწმინდესობა, სამწუხაროდ ვერ შედგა ჩასვლა, იმიტომ რომ იქ საომარი მდგომარეობებია და დიდი სურვილი აქვს, რომ კიდევ ერთხელ ნახონ, მოინახულონ კათოლიკოს პატრიარქი და ისიც ჩავიდეს სტუმრად ლალიში ეზითა ტაძარში. ძალიან უშუალო პიროვნება არის მისი უწმინდესობა. თბილად ღებულობს ყველას, სხვა კონფესიებთან, სხვა რელიგიების წარმომადგენლებთან, სულიერ ლიდერებთან შეხვედრებს მართავს. ანუ ეს იმის მანიშნებელია, რომ ჩვენ საქართველოში მცხოვრები სხვადასხვა რელიგიის დენომინაციის წარმომადგენლები წარმოადგენთ ერთ ჰარმონიულ ოჯახს. უნებრივია ჩვენ უფრო მეტი უნდა ვიმუშაოთ ამაზე, რომ უფრო კაი ურთიერთობები ქონდეს ყველას და მე ვფიქრობ, რომ დიდი დამსახურება ამ საქმეში უძღვის მის უწმინდესობას. გრძელდება გადაცემა ზვირფასო ტელემაყურებლობა. კიდევ ერთხელ მოგესალმებით ყველას, ვინც ჩვენთან ერთად ხართ. წარმოგიდგენთ გადაცემის შემდგომ სტუმარს, შემოგვიერთა წმინდა ტყველაფსერისის სახელობის სასწავლო უნივერსიტეტის რექტორი, სახალთელი მთავარეპისკოპოსი სპირიდონი გილავშიტოვისა. მეუფეო, დაგლოცეთ. მეუფეო, მადლობა მობრძანებისთვის. ჩვენ ვისარგებლებთ თქვენთან შეხვედრით გუშინ მართლმადიდებელმა ეკლესიამ წმინდა სპირიდონ ტრიმიფუნტელის ხსენების დღე აღნიშნა. თქვენ სწორედ ამ წმინდანის სახელს ატარებთ და გსურს, რომ პირდაპირ ეთერში მოგილოცოთ მისი შემწეობა და მფარველობა გისურვოთ. მეუფე სპირიდონ, ჩვენ მთელი ამ დღეების მანძილზე თითქმის ყველა გადაცემა მისი უწმინდესობის ამ მნიშვნელოვან საიუბილეო თარიღებს მიუძღვენით. ძალიან ბევრ სტუმართან მოგვეცა საუბრის შესაძლებლობა და სხვადასხვა მიმართულებით გავაკეთეთ აქცენტები, ბუნებრივია. თუმცა თქვენთან გსურს საუბარი დავიწყოთ იმით, ასე ვთქვათ, დაბრუნდეთ წარსულში. რა იყო 40 წლის წინ საინტერესოა თქვენი ხედვა, თქვენი შეფასება, რა ჩაიბარა მისმა უწმინდესობამ და რა გვაქვს დღეს? წმინდა მეუფე დანიელმა ბრძანა წეღან, რომ ხე ნაყოფით იცნობა და აი ამაზეც რომ გავაკეთოთ აქცენტი, რას ვხედავთ დღეს და რა რეალობაში მოუწია მას ახალგაზრდა სასულიერო პირს ეკლესიის ჩაბარება? დიდი მადლობა პირველ რიგში მოწვევისათვის და პირველ რიგში ვულოცავთ მის უწმინდესობას და უნეტარესობას, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს, მცხეთა-თბილისის მთავარეპისკოპოსს, ბიჭვინთისა და ჭყონდიდის მიტროპოლიტს,
ილია მეორეს ამ უდიდეს აიუბილეო თარიღს 40 წელი პატრიარქობის დაბადებიდან 85 წელი და უსურვებთ ჯანმრთელობას, სიხარულს, დღეგრძელობას და ყოველივე კარგს და ყოველივე სასიხარულოს. ეს ვარ კარგად მოყოფო შენ უწმინდეს. და შეეხება ჩემს შეკითხვას. თქვენი შეკითხვა მე მოვედი ეკლესიაში ზუსტად იმ პერიოდში როდესაც ძალიან გაჭირება იყო სულელი თვალსაჩინით აი მაგ პერიოდში თუმცა აი მობძანდა უწმინდესი მაშინ მოვედი ეკლესიაში ეს იყო ალბათ სადღაც 1977 78 წლები მაშინ ესეთი სიტუაცია იყო რომ სიონის კარებთან იდნენ ხოლმე რაიგომის ინსტრუქტორები, კომკავშირლები სანამ პატრიარქი მოვიდოდა და თუ ვინმე შევიდოდა ეკლესიაში იწერდნენ იმას და მერე იბარებდნენ სამსახურებში ან უნივერსიტეტში ან სადაც სწავლობდა და აფრთხილებდნენ რომ შენ რატო დადიხარ ეკლესიაში ესეთი სიტუაცია იყო თქვენ თუ წარმოიდგინეთ ახლა რა იქნებოდა საქართველოში მოქმედებდა ზუსტად მახსოვს 88 წელს მოქმედებდა 88 წელს შეერ კიდე მოქმედებდა 59 ტაძარი მოქმედი ტაძარი და აი 70-იანი წლების ბოლოს აი პატრიარქი რომ სამოუჯანდა დაახლოებით 60-70 სასულო პირი იყო. ეს მაშინ, როდესაც საქართველოში ათასობით და 10000-ზე მეტი ალბათ ტაძარი იყო ისტორიულად და ათასობით და ალბათ 10000-ზე მეტი სასულო პირი ყავდა ჩვენ და უამრავი ეპარქიები. და ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, სამწუხაროდ ჩვენ ცოდვების გამო მიმედით იმ სიტუაციამდე, სადაც 70-მდე სასულო პირი აღარ იყო და 59 ეკლესია იყო 88 წელში. ხა პატრიარქის აი 80-იან წლებში კიდე პატრიარქის ძალისხმევით რამოდენიმე ტაძარი კიდე გაიხსნა, წარმოიდგინეთ რა იქნებოდა, როცა მოუძამდა უწმინდეს. მე მახსოვს ახლა პირველი ჩემი დიდი შაბესტილება პატრიარქთან დაკავშირებით პირველი ის იყო რომ როცა მომზანდა უწმინდესი მაშინ აი რაღაც ისე თითქოს შეიძლება მთელი საქართველოს ისე ყველა ლაპარაკობდა ამას რომ მოვიდა ახალგაზრდა ადამიანი პატრიარქად ძალზედ განათლებული და მე პირველად აი ესეთი ძალიან ძლიერი შაბესტილება მივიღე თქვენ შეიძლება გაგიგიათ რომ პატრიარქი მირონის საკურთხებლად მიბრძანდებოდა მცხეთაში და გზარში საგზაო შემთხვევა მოხდა ნუ სატვირთო მანქანა დაეტაკა პატრიარქის მანქანაში ისდნენ რამოდენიმე მთავარი პატრიარქთან ერთად და ის მირონის ოცები იყო ბალონები შიგნით მინის ეს მანქანა გადატრიალდა პატრიარქის მანქანა და გაჭირდა ხა ეს დანარჩენი მანქანები რომ დაინახეს ესეთი რა მოხდა და გაოცებული იყურებოდნენ ეს მძღოლები დანარჩენი მანქანების და ასევე ვინც შიგნისდნენ გზავლები რომ მანქანიდან გადმობძანდა პატრიარქი გადმოვიდა რამოდენიმე მთავარი და გადმოიტანეს ეს ბოცა ბალონი რომელიც აბსოლუტურად ხელშეუხებელი იყო, არ გაჭყდა, წარმოიდგინეთ, გადატრიალებული მანქანა, ხო? ხო და ამის შემდეგ მე აღდგომას რომ მივედით ტაძარში. მე აი ეხაც მახსოვს დღესავით, ესე შაბესტილება, თავცარი იყო მაშინ. უწმინდესი ლიტანიობას აღასრულებდა ტაძრის გარშემო. ხო და როგორ იყო იცით? ეზო იყო გარკვეულად განათებული და ბევრი ხალხი იყო ძალიან ბევრი ხალხი და აი
აი ღვთისინაშემა ბო პატრიარქი გამოირჩეოდა რითი, რომ მისი სახე ანათებდა. აი გეგონებოდა, რომ აი რაღაც ისე სხივები გამოდის სახიდან და აბსოლუტურად გამორჩეული იყო ყველაში, სასულო პირებში, ერის ხალხში. ანათებდა სახე. ისეთი შაბეშდილება იყო ეს, რომ მე პაპირა და ჩერჩემეშინდა რა, ასე რომ ვთქვა. მერე ამის შემდეგ ჩვენ მე მაგალითად სისტემატურად უკვე დავდიოდი ტაძარში და ჩემ თვალწინებოდა ის, რაც ხდებოდა ყველაფერი. ეროვნული მოძრაობა სიონის ეზოდან დაიწყო, როგორც ვიცით და თქვენ სწორედ ეროვნული მოძრაობიდან დაუკავშირდით ეკლესიას. შემდეგ აი როგორ გადაწყვიტეთ, რომ სასულიერო გზას დადგომოდით, აი ეს არჩევანი რამ განაპირობა? მე ვფიქრობ, რომ პირიქით მოხდა, მე ეკლესიიდან დაუკავშირდი ეროვნულ მოძრაობას, იმიტომ რომ სიონში რო დავდიოდით ხოლმე, იქ ხდებოდა ეს შეკრებები და იქ ავიცანი მე იქ. შენი ნათლია თამრიკო ჩხეიძე, ნანა კაკაბაძე. იქ გავიცანი ის ხალხის ყველა ის იყო და იქიდან დავმეგობრდი ჩვენს ყველა. იქ მოდიოდა სულ ზვიადი გამსახორდია. ხოდა ფაქტიურად ჩვენ ამ ძალებს ვიღებდით ეკლესიიდან, რა თქმა უნდა. პატრიარქის ავტორიტეტმა თუ განსაზღვრა თქვათ ის, რომ თქვენ ასე დაუახლოვდით ეკლესიას და შემდეგ უკვე გადაწყვიტეთ სასულიერო პირობა? მოგახსენეთ, რომ ჩემი ეკლესიაში მოსვლის ასე ვთქვათ უპირველესი სტიმული იყო თვითონ პატრიარქის პიროვნება. კიდეც აი ეხლა თქვი, რომ ეს იყო ისე შთაბეჭდილება, მე რაც ნახე მაშინ პატრიარქი რომ ლიტანიობას აღასრულებდა, რომ ძალიან იმოქმედა მან ჩემზე, ძალიან. და ეხაც მე შეიძლება ითქვას იმ შთაბეჭდილების გარკვეულად ქვეშა ვარ, იმიტომ ეს არ იყო ესე არაბუნებრივი ნათება იყო გარკვეულად. ალუბა მეც რა თქმა უნდა. რატომ დაუშვა მეუფეო ასეთი სასწაული უფალმა საქართველოზე, მოგვიულინა ეპოქალური მნიშვნელობის პიროვნება პატრიარქად? აი ამაზე რას გვეტყვით? და ვთქვათ, რატომ აი საინტერესოა კონკრეტულ დროს, კონკრეტულ ეპოქაში ეს რომ არ არის ვთქვათ შემთხვევით? საქმე იმაშია, რომ საქართველო არ არის ჩვეულებრივი ქვეყანა. ის გამორჩეულია, ნამდვილად გამორჩეულია. ეს ფაქტია, რომ გამორჩეულია. თქვენ თუ წარმოიდგინეთ, რომ საქართველოში დამარხულია ილია თესლბიტელის ხალენი. ეს ხო შემთხვევით არ ხდება, ეს არის ილია თესლბიტელის ხალენი, ეს არის სიმბოლო კომპრომისო, ასე ვთქვათ, სამდელოებისა, დემოკრატების, მამხილებელი დემოკრატების. საქართველოში დაიფლა უფლის კვარტი, სიმბოლო ეკლესიის ერთიანობისა და ყოვლადწმიდა ღვთისმშობლისა. ქვეყნებმა ძალიან ბევრი წმინდანი ყავს ქვეყნებს. მათ ამსარებლობით დაიცვეს სარწმუნება, მაგრამ ყველა ქვეყანა ვერ შეძლო ეკლესიის ერთიანობის შენარჩუნება. სხვადასხვა ქვეყნებში განხეთქილებები მოხდა. სხვადასხვა ქვეყნებში იყო, რომ წარმოიდგინეთ, ახლა ივანე გუთელი იყო ესეთი ეპისკოპოსი, ვერსატრო ვერ აკურთხეს პატრიარქად, როგორც ისტორია ამბობს. იმიტომ ყველგან პატრიარქები იყვნენ არამართმანდებლები ფაქტიურად სამწუხაროდ იმ მომენტში. ჩამოიყვანეს და მცხეთაში აკურთხეს. გიორგი მთაწმინდელმა ეს პირდაპირ უთხრა ანტიოქიის პატრიარქს, რომ თქვენო, რომ ჩვენ პრეტენზიები რო გაქვთ ჩვენთანო, თქვენთან იყო ყოველთვის ესეთი რაღაცეები პერიოდულად და ჩვენთან არასდროს არ იყო. ჩვენ რა კი ერთხებს ან ჩეშმარდება მისგან არასოდეს აღარ განდაგვიხვევიაო. ეკლესია ჩვენი ყოველთვის დაცული იყო განხეთქილებისგან და გაყოფისაგან. ეს ყველაფერი არის, რა თქმა უნდა, უფლის კვართის მადლი. იმიტომ რომ ვერ გახიეს ის შუამცველებმა და ჩვენ ხო ვიცით, რომ რამხელა ძალა აქვს, რამოდენა ძალა აქვს წმინდა ნაწილებს. ჩვენი მეფეები, როგორც ჩვენი უწმინდესი ბრძანებს ხოლმე, როცა სხვაგან იყვნენ, ჩამოქონდა საქართველოში არა ოქრო, არა ვერცხლი, არამედ წმინდა ნაწილები. და ამით იყო მდიდარი ძალიან საქართველო. რატო?
ეს მიზნობრივად კეთებოდა, ამიტომ ამას ყველაფერს უდესი ძალა აქვს, ის იცავს ერს. ილია თესბიტელის ხალენი აძლევდა ერს. რწმენისთვის თავგანწირვის და სიწმინდის დაცვის ძალას და კვართი ამასაც და პლუს ერთი ეკლესიის ერთიანობის ეკლესიის განუყოფლობის ძალას აძლევდა ერს. და საქართველოს შემდეგ გახდა ღვთისმშობლის სიხვედრი თქვენ მოგეხსენებათ. მაგრამ ამით არ დამთავრებულა ყველაფერი. ღვთისმშობელი მე უკვე ზრუნავს საქართველოსზე, საქართველოსთვის, ის აგზავნის ანდრია მოციქულს, ხალსატანს, ანდრია მოციქულს და შემოკანანელს, შემდეგ მატათას. და რა სიტყვებს ეუბნება, წარმოიდგინეთ თქვენ, რომ წადითო ჩემ წირყვეთ ქვეყანაშიო და მე ვიქნებიო იმ ქვეყნის ვარო, იმ ქვეყნისო ცველი და ხელისამპრობელი და ვერავინ ვერასოდეს ვერ მოერევა საქართველოს ივერიას, იმიტომ რომ მე ვარ იმის. საზეპურო ერი უწოდა, ხო? მაცხოვარმა. ოი დედაო ჩემო, სანატრელო, არაუგულებელ ყვერი იგი საზეპურო, მე ხები და შენი და მათვისო და შენი ხატი იქნება მათი მცველი. და აი ამაშია ჩვენ რა თქმა უნდა გასაღებიო ჩვენ დღემდე მოვედით, რომ ჩვენ ღვთისმშობელი მიცავს, მე ღვთისმშობელი აგზავნის წმინდა ნინოს, ანუ ეკლესია დააფუძნა ანდრია მოციქულით. შემდეგ წმინდა ნინოთი მოაქცია მთელი სამეფო კარი. შემდეგ 13 ასურელი მამით მოვიდა და გაძლიერდა 13 ასურელი მამით სამონასტრო ცხოვრება, საეკლესიო ცხოვრება, რწმენის სიმტკიცე და რწმენის სიწმინდე იქნა ძალიან დაცული. და შემდეგ როცა ეკლესია მოეწყო და რწმენა ძალიან გამტკიცდა, უკვე ღვთისმშობელი აგზავნის ერის მართველებს, აერო მართველებს. თქვენ ის ბაგრატიონები არიან. კლეოპას შტამავლები, ღვთისმშობლის უშუალო ნათესავები, მაცხოვრის ხორციელი ნათესავები. და აი წარმოიდგინე ხა შემოდის აი ეს ხალხი საქართველოსში და აკურთხებენ ერისთავრად და შემდეგ მეფედ, გვარამ ბაგრატიონს, ხო? ბაგრატიონი უწოდეს ყურაბალაც. ხა როგორ შეიძლება რომ ხალხი მოვიდეს და შენ პირდაპირ აკურთხო ერისთავრად და მერე მეფედ აკურთხოვე. არა, ეს ქართველებმა იმიტომ მოხდა, რომ ქართველებმა იცოდნენ, რომ ისინი იყვნენ დავით წინასწარმეტყველი შთამომავლები. და იყვნენ ჩვენი ესე იგი ფარველის და პატრონის და ღვთისმშობლის ხორციელი ნათესები და მაცხოვრის ხორციელი ნათესები. მათ იცოდნენ ის წინასწარმეტყველება, რომ დავითს რო უთხრავ ფალმა, რომ შენი მოდგმა ყოველთვის იქნება, შენი ტახტი ყოველთვის იქნება, თუ ისინი დამიშებენ მე მათ დავჟი, მაგრამ ჩემ ახთმას არ გავაუქმეს, როგორც 80 მეორეებს ალბონი ბზანებს და დავჟი და მაგრამ არ გავაუქმების, ყოველთვის იქნება, ესე იგი თუ კი გავაუქმე, ფერეისები აღვადგენ, ყოველთვის იქნება ჩემ წინო. ესე ამას მერე თანას ეუბნება, რომ აი შენი მოდგმაო, შენი დინასტია არის საზეპურო, უფრო ის ყოველთა მეფეთა. ესე ამბობს. აი ეს აღთქმარი ბაგრატიონების ტახტზე და წარმოიდგინეთ თქვენ ღვთისმშობელი ასეთ ტახტს აძლევს საქართველოს. ასეთ ძალას აძლევს, ასეთ სამეფოს ადგენს საქართველოში და არც ის დაგვავიწყდეს, რომ დავით წინასწარმეტყველის ტახტზე გავრიელ მთავარანგელოზმა ასე უთხრა დედა ღვთისმშობელს, რომ შენ ზეგეყოლებაო და არქმევ მას იესოს, იმიტომ რომ ის იხსნის თავის ხალხს სწორებისგან თავისას. და მისცემს მას უფალი ღმერთი თავისი მამის დავითის ტახტს და მის მეუბას არ ექნება დასასრული. ამიტომ აი ეს ტახტი, რომელიც ჩვენ ბაგრატიონების ტახტი, რომელიც ჩვენთან დაამყარა უფალმა და დედა ღვთისმშობელმა, ეს არ არის უბრალოდ ტახტი. ეს არის ძალიან უამრავი დინასტიებია მთელ მსოფლიოში. მაგრამ დავითის ტახტზე ნათქვამია, რომ ის ყველაზე მათზე ახმატებული. უამრავი დინასტიებია მთელ მსოფლიოში, მაგრამ აი ეს დაებრივი ტახტი მხოლოდ დავით წინასწარმეტყველის ტახტია. და რატო ამბობ ამას? ერთი აქ შეიძლება ითქვას, რომ თვითონ ჩვენი პატრიარქი, თქვენ იცით, არის ბაგრატიონების შთამომავალი. ჩვენი პატრიარქის დიდი ბები არის ერეკლე მეორე შვილი. მეფიან თქალსელს ახდენ მას. აი ეს ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, თქვენ წარმოიდგინეთ და აი თქვენ ეხა თქვენ გითხეთ მე, რომ აი რატო ინება დედა ღვთისმშობელმა და უფალმა, რომ თქვათ ესეთი პატრიარქი გამოაგზავნა საქართველოში? იმიტომ ინება, რომ საქართველო არ არის უბრალო ქვეყანა და ის ასეთი მისტიური და ძალიან საიდუმლოებით მოსული ქვეყანაა, როგორც ამბობს ივანე ზოსიმე, რომ ენა სამაშინა ყოველი საიდუმლო დამარხულ არს. ენა, როგორც ენა სამეტყველოს ნიშნავს, ისევე ერს ნიშნავს. და ამიტომ ეს ქვეყანა
შეუძლებელია დამარცხებული. შეუძლებელია ეს ქვეყანა ვინმე საგამო მიწისაგან პირისა და პირისაგან მიწისა და ამიტომ რო ჩვენ ცოდვების გამო რო ესე მოხდა და ჩვენ ძალიან დამსრობილი გავხდით რომ ჩვენ აი ამერგენ ხა ჩვენი ეკლესია ცნობილი იყო ჩვენ ბერძნები ამბობდნენ წარმოგიდგენ შუა საუკუნეებში რომ არავინ ისე არ იცავს ქრისტიანულ ცნებებს როგორც ქართველები იცავენ ჩვენ ცოდვების გამო ძალიან ბევრი ადამიანია ჩვენი ცოდვები ხა ვინც კითხულობს საქართველოს ისტორიას მან იცის აი მაგალითად ხა მე-17 მე-18 საუკუნეებში ქართველ სხვა ასე ვთქვათ კუთხეებს რო ქონდათ ერთმანეთში ომი რო დაიჭერდნენ ერთმანეთს ვთქვათ ერთმან დაამარცხა მეორე ხო დაიჭერდნენ ტყვეებს რო ჩაიგდებდნენ ხელში ყიდდნენ თურქეთში ტყვეთ თავის ხალხს რა მნიშვნელობა აქვს იქ ერთი კუთხის იქნა მეორე ხო ორივე ქართველია ამასინათ მოუღები კიდე დასავლეთ საქართველოს ისტორიაში წერია ესეთი რაღაცა რო ფოჩი ფაშაჟდა დაახლოებით 150 წელი სუმციე და ეს ფაშა ფეხი ფეხზე გადადებული და თვითონ ქართველებს შეყავდა ტყვეები და აძლევდნენ იმას ერთმა თავადმა ნარჩი წააგო 20 ტყვე ხო და ვერ მოახერხა ხა 20 წყვის დაჭერა უცებ და ესე გააკეთა რომ ვადაში ჩაებარებია თავის კარის ეკლესიაში დაიბარა სამდელოება და იყიდა დასავლეთ საქართველოს ისტორია და აწირი ამათ იმათ გაეხარდათ ეხა ადამიანის სულისთვის ირავდნენ ეხა სულისთვის ხო ეს ძალიან საერთოდ და დამთავრდა წირვა 20 მდელი შეკრა ბორკილები და ნუ წავიდა ჩააბარა ფაშას აი ესეთი ჩვენ ესეთი ასე ვთქვათ ესეთი წავსული ძგვაკ იტომობს პატრიარქი რომ ქართველები ვართ ის ხალხი რომელსაც შეუძლია ავიდეს ჩამდე ქართველები ვართ ის ხალხი რომლებიც შეიძლება ძალიან დაბლა დაეშვა ახლა რა ეტაპზე ვართ სად ვართ აი ხალხი და თქვენ შეკითხვას გავცემ პასუხს რომ აი ამ დიდი ცოდვების გამო იყო რომ ჩვენ ჩავწვივდით იმ დღეში რომ 10000 დაახლოებით საუნცასულო პირიდან დაგვრჩა 60-70 ეს ხო კატასტროფაა ამას ამას დევნაც აღარ ქვია და დარბევაც ამას ქვია კატასტროფა 10000-ზე მეტი ეკლესიიდან დაგვრჩა 50-მდე ტაძარი მაგრამ მეორე მხრივ აქ თქმა დედაღვთისმშობლის რომ ამას ვერავინ ვერ მოერევა იმიტომ ეს არის უზარმაზარი საიდუმლოებით მოსული ერი ამიტომ ეს არის ფერსე უნდა დამდგარიყო და ფერსე რომ დამდგარიყო როგორ უნდა დამდგარიყო ებრაელები დანჯებოდნენ მონობაში ხო ეგვიპტეში და რო გამოიყვანა იქიდან უნდა გამოიყვანა ვიღაცას ხო ღმერთი პირდაპირ ხوار ჩამოდის თვითონ ან ანგელოზი ხوار ჩამოდის თვითონ ამაშია საქმე ბიბლიაში რამოდენიმე მაგალითია მხოლოდ აი ეგვიპტეში მოხდა ერთხელ როცა ერთ-ერთმა პტოლემემ ებრაელები შეყარა იპოდრომზე და სპილოები მიუსია რომ ამოეხელცას უყველა და ჩამოვიდნენ ანგელოზები და სპილოები წინდადგნენ იყო ესეთ შემთხვევები ეს არის ისე ჩამოსათვლელი შემთხვევები მაგრამ დანარჩენ შემთხვევაში ღმერთი ადამიანის მოქმედებს აი სინერგია პატრიარქი სულ ამბობს ამას მე ვისმენდი მეუფე დანიელის ეხლა ქადაგებას აი მეუფე დანიელი ახსენებს სინერგია აი ეს მოყავს ისეთი პიროვნებები რომლებიც სინერგიას ამყარებდნენ უფალთან და უფალი მათით მოქმედებდა ესეთი იყო მოსე მოგეხსენებათ ესეთი იყო ისუნავინი ესეთი იყო დავით წინასწარმეტყველი ესეთი იყო ვახტანგ გორგასალი ესეთი იყო დავით აღმაშენებელი ესეთი იყო გიორგი ბწყინვალე ჩვენი წმინდა მეფეები ესეთები იყვნენ ისინი თავიანთ ნებას ღვთისას უმორჩილებდნენ და მოქმედებდნენ ღვთისნების მიხედვით როგორც პავლე მოციქული ამბობს აღარა ცოცხალ ვარ მე არამედ ცოცხალ ვარ ჩემთანა ქრისტე და ამ აი ასეთ პიროვნებების დროს ხდებოდა საქართველოს გადარჩენა და ფეხზე დადგომა და გაძლიერება და ისეთი განსაცდელი როგორც ჩვენ მქონდა აი ზუსტად ამ პატრიარქის მოსვლამდე საქართველოს ეკლესიას არასოდეს არ ქონია ამიტომ აქ იყო განსაკუთრებულად დიდი ადამიანი საჭირო განსაკუთრებულად აღმატებული თვისებების განსაკუთრებულად აღმატებული აი თავგანწირით უფლის მიმართ რომ მას ერი გამოეყვანა იმიტომ ღმერთი კაცით მოქმედებს და შესაბამისი ადამიანიც მოიყვანა მოგეხსენებათ უფალმა აი მაგალითად ავიღოთ ეხლა აბრაამ ხო აბრაამი იყო კაცი რომლისგანაც მესია უნდა ყშობილიყოს აბრაამმა იცოდა ხო ან ძალმოდგინე როგორი გამოსტე
მოუწყო მას უფალმა, განაუფალმა არიცოდა, რომ აბრაამი ვთქვათ ამას ყველაფერს გადაიტანდა, მაგრამ მე ჩვენ გვითხრა ამით, რომ მე ვეძებ ასეთ ადამიანებს და ასეთი ადამიანებით ვაკეთებ და არა უბრალო ადამიანებით. დიდი საღვთო საქმეები უბრალო ადამიანებით არ კეთდება. ძალიან დიდი ადამიანებით კეთდება. აი აბრაამა რო უთხრა ღმერთმა შვილი შემომწირეო, გააკეთე. ახლა წარმოიდგინეთ მისი ბრძოლები როგორი იქნებოდა მის თავში, მაგრამ ადამიანური. აბარა, მაგრამ მან თქვა, რომ უფალო არა ჩემით, არამედ შენით, აი შვილის ვარ მეყოლებოდო, 10 წლის იყო შვილი შეეძინა, შენ ვერ მოგეცავა უფალო, ხო? აი წარმოიდგინეთ, უფრო მე ანალოგიურ სიტყვი კიდე ეგვიპტეში შავიდა აბრაამი და სარა იყო ძალიან ლამაზი ხალი. მისი მეუბნება. აბრაამი ეუბნება, რომ შენ თქვი, რომ შენ ჩემი დახარ, თორე მე მომკლავენო შენს გამო. ამან თქვა, რომ დავარო და ფარაონმა მოკიდა ხელი და სარა წაიყვანა. ახლა ერთი შეხედვით რო შეხედო, ეს არის რაღაც ძალიან უცნაური და ცუდი საქციელი ერთი შეხედვით. როგორ ეხა თავის გადასარჩენად თავისი ცოლის და ოჯახის პატიოსნება გაწირა, მაგრამ ესე არ არის. აბრაამმა თავის გადასარჩენად კი არ გააკეთა ეს. ქვეყნიერების გადასარჩენად. ის მესიის წინაპარი უნდა ყოფილიყო, მან ეს ღვთისგან მიიღო ეს უფალი ეუბნება აბრაამს. შენ თესლში იკურთხება დედამიწის ყოველი ტომი. ანუ ის მესიის მამა უნდა, მესია მისგან უნდა მოსულიყო, მნიშვნელობისგან და თუ ის არ იქნებოდა, მერე რა იქნებოდა, აღარავინ არ იცის, ხო? ამიტომ ამოირჩია ის უფალმა და მან მისი საკუთარი შვილის საკუთარი ოჯახის პატიოსნება, ყველაფერი აბსოლუტურად დათმო, ოღონდ მესია მოსულიყო. აი ამ დიდი თავგანწირვის შედეგად, აი ამ დიდი ასე ვთქვათ თვისთვის დათმობის შედეგად უფალმა გააკეთა ის, რომ იმწუ ჩვენ ჩაერია. გამოეცხადა ფარაონს და უთხრა, ეკალი უკან დააბრუნე, თორე შენც მოკვდებიო, მთელი შენი ოჯახი ამოწყდებო და შენი ხალხი ძალიან ცუდ დღეში ჩავარდებო. შეშინო ფარაონმა უკან მიუყვა, ბოდიში მოუხადა მოსეს. რატო ამიხარ შენ ძოლთვი ხო? ესე კიდე როცა დაბრუნდა ქანაანში, იქაც ესე მოხდა. რატო ეს? იმიტომ რომ აბრაამს ყველაზე მეტად მესია უყვარდა და ყველაზე მეტად მესიის მოსვლა დედამიწაზე, აი მას ზრუნვიდა და ეს იყო მისი მისია, ეს იყო მისი მოწოდება და ამიტომ ამის წინაშე ყველაფერი უკან დააყენა. და ამიტომ არის აბრაამი. მან ყველაფერი გაწირა ღვთისთვის. და უფალი სიმწუჩიო ჩაერი. რომ ეს მას პირადი უსაფრთხოებისთვის გაეკეთებია, უფალი კი არ ჩაერეოდა, აკედაჟიტა მას. მოგეხსენებით. ამიტომ აი ესეთი დიდი ადამიანები მოყავს უფალს, როცა დიდი საქმეა საკეთებელი და წარმოიდგინეთ ახლა ღვთისმშობლის ირქველი ქვეყანა, კვართის ქვეყანა, ასე დიდი საიდუმლოებით მოსული ქვეყანა, ბაგრატიონების ქვეყანა. ბაგრატიონები არ არის უბრალო დინასტია წეხანას თქვით, ხო? ეს არის ღვთაებრივი დინასტია. ეს არის დავით წინასწარმეტყველის დინასტია. ეს არის ტახტი, რომელიც უფალს გადაეცა მაცხოვარს. გაბრიელ მთავარანგელოზის მიხედვით. ამიტომ ეს ქვეყანა ფეხზე უნდა დამდგარიყო, იმიტომ რომ ღვთისმშობლის აღთქმა იყო, რომ ამას ვერავინ ვერ მოერევა. მაცხოვრის აღთქმა, რომ დედა ღვთისმშობელი იქნება მცველი და მფარველი აი ამ ქვეყნის და ამიტომ აი ამ დიდი განსაცდელი ჟამს, ყველაზე დიდი დაცემის ჟამს გამოიგზავნა ყველა დიდი ადამიანი საქართველოში. აი ეს არის ყველაზე დიდი ადამიანი და ამიტომ იყო, რომ პატრიარქი რომ მოგზანდა, დაიწყო ეს ძალიან დიდი აღმავლობა და წარმოიდგინეთ ახლა თქვენ დღეს არის ათასობით ტაძარი, ათასობით სასულო პირი, დაკარგული ავტოკეფალია ისევე მთელმა მსოფლიომ ცნო, ის აკადემიები, რომლებიც ჩვენ ჰქონდა, ხელახლა აღდგა, რომელიც აი ჩვენი ძობების გამო ჟამთავითარებისაგან ესეთნაირად ესე ვთქვათ დაიკარგა, ისევე აღდგა ორი სასულიერო აკადემია, სამეცნიერო აკადემია, ამდენი უნივერსიტეტები, ამდენი სკოლები, ამდენი ბავშვთა სახლები, საბავშვო ბაღები და სამების ტაძარი. ეხლა წარმოიდგინეთ, საქართველოს რო არ ქონოდა სვეტისხოველი, გელათი, რა ქვია, ალავერდი, ბაგრატი და ასე შემდეგ. და რო არ ქონდეს დღეს საქართველოს სამების ტაძარი, აბარავ იქნებით ჩვენ დღეს. ამიტომ ეს ყველაფერი გაკეთა იმისთვის, რომ საქართველო ფეხზე დამდგარიყო და შესაბამისად გამოიგზავნა ისეთი ადამიანი, რომელმაც ეს ტვირთი აწია, პატრიარქი ჩვენი. ამიტომ
აი ხშირად ვამბობთ ხოლმე, რომ ის რაც 1500 წელიწადში შენდებოდა ეკლესია და შემდეგი მათეისტურმა რეჟიმმა ეს ყველაფერი გაანადგურეს და დაიყვანეს აი საშინელ კატასტროფულ სიტუაციამდე, პატრიარქმა 40 წელიწადში აღადგინა. აი თქვენ თუ წარმოიდგინეთ დასვრა თქვენ გააკეთეთ ხო წერია ნაყოფთა განიცანით. ჩვენ ვისთანა გვაქვს საქმე და როგორი პიროვნების ასე ვთქვათ დროს ხორობ ჩვენ. მე მაგალითად ვფიქრობ პირადად ეს ჩემი აზრია, რომ პატრიარქი რაღაც თავმოყრილია ის ზალა, რაც ფაქტიურად მის წინამორბედ პატრიარქი ყველა ერთად თავ აღებულში. იმიტომ რომ ფაქტიურად რაც მათ გააკეთეს მთელი 1500 წლის განმავლობაში და რაც დაინგრა მთლიანად, პატრიარქმა აღადგინა ეს. აი ეს არის. ამიტომ არის, რომ მას ასეთი დიდი ავტორიტეტი შეუქმნა თემსოფლიოში. ფალმა ისმენდით ახლა თქვენ ლაპარაკობთ, მე შევესარია ერთ-ერთ ასეთ მომენტს. პატრიარქთან ვიღავით და მე ვიყავ მხოლოდ დემთავარი და პატრიარქს ეწვივნენ ირანის ელჩი და მათი რელიგიის მეთაური ერთ-ერთი აქ საქართველოს ყოფი და იყო კიდე კავკასიის მუსულმანური ისე რა ქვია ერთ-ერთი ლიდერი. ხო და ეხა თვალებს შეციცინებდნენ უწმინდეს სულ და მე პატრიარქმა სუფრასთან მოიტანა რაღაც ესეთი და საჩუქრები დაურიგა, 4 ადამიანი იყო თვითეოს დაურიგა საჩუქარი და მე ნამსხვრევი მოიტანეს რაღაც თითქოს ისეთი ოცხობილას გავსი და ყველა შემოურიგეს და არ შეჯამეს ამათ. პატრიარქმა გითხრა თუ არ ჯამთო და რა სამბოთ უწმინდეს უთხრეს. ესო ჩვენთვის სუვენირიაო. ესო ჩვენთვის სიწმინდეაო. ჩვენ ახლა მას ავიღებთო და სახში გვექნებაო, რომ ეს თქვენი ნაჩუქარია. ამას როგორ მოგიდებთ ხელს? ესო ჩვენთვის დიდი სიწმინდეაო. აი ჩემ თვალწინ მოხდა ეს ყველაფერი. წარმოიდგინეთ თქვენ. მე კიდევ ერთ ფაქტს გავიხსენებდი, რომ პატრიარქი და მისი თავდაპირები ამას გვიყვებოდნენ, რომ ჩაბზანდა უწმინდესი სპარსეთში იქ მერეიდანში ჩავიდა, დიდი სუფრა გაუშალეს უწმინდესი. ძალიან დიდი სუფრა მის საპატივცემლოდ ერთი 400-500 კაცი იყო. მახსოვს მე ერთ-ერთი აიათოლა სპარსეთში თასხირი ესეთი ასაკოვანი კაცი იყო ძალიან და ძალიან უყვარდა პატრიარქი. ესე იგი ნებისმიერ პატრიარქის იუბილეზე ან დღესასწაულზე ჩამოდიოდა პატრიარქთან იყო ხშირად. ხო და რო გაშალეს დიდი სუფრა, ეხლა პატრიარქს უთხრეს, რომ გვიკურთხეს უფრო და უძმინეს გაუკვირდა. იმარო მე როგორ გიკურთხოთ უფრო თქვენ მუსულმანები ხართ უთხრა. არაო, ჩვენო გვინდა რომ შენ ნაკურთხე უფრაზე უძმინესო, ჩვენ ჯამოთ საჭმელი. და კურთხა პატრიარქმა უფრა. და მაშინ მოიყვანეს პიროვნება. მე ეს პრეზიდენტი გახდა ის კაცი. და უთხრეს აი ესო არჩევნებშიო ეს იყრისკენ შო და დავოს ევრო პრეზიდენტი გახდეს. და პატრიარქი ოდგა პატრიარქმა ჯვარი გადაწერა. ხო და ის კაცი აირჩიეს პრეზიდენტად. და ეს კაცი მე ეხლა აღარ არის ის პრეზიდენტი. ხო და ეს გადაი მე გარკვეული დრო რო გავიდა, მე მგონი ერთი თუ ორი ვადა იყო პრეზიდენტი. ეს კაცი რომ მე აირჩიეს პრეზიდენტად, ეს კაცი ლაპარაკობდა თუ ვინმეს გინდა პრეზიდენტი გახდეთო, ჩადით ილია მეორესთან თავი აკურთხებიეთ და თქვენ გახდებით პრეზიდენტი. აი ესეთი დიდი სიყვარული აქვს ყველგან, ყველგან აბსოლუტურად და ეს რა თქმა უნდა ღვთისგან არის, უწმინდესის ესეთი აღიარება, ეს ღვთისგან არის ის გააკეთებული საქმეებიც, რომელიც უწმინდესმა გააკეთა, ეს ხო ყველაფერი ღმერთმა გააკეთებია და ეს დიდი უზარმაზარი საერთაშორისო ავტორიტეტის ღვთისგან არის და ისთვის კეთებ ეს ყველაფერი. იმის გამო რომ საქართველო უნდა გამწმინდეს და საქართველო უნდა ფეხზე დადგეს, იმიტომ რომ საქართველო არ არის უბრალო ქვეყანა. აი ხა მეცნიერები ამბობენ, ჩვენ გვყავდა ჩამოყვანილი ერთი ცნობილი მეცნიერი გია კვაშილავა ჩვენთან უნივერსიტეტში, საოცარი ლექსია წაიკითხა ბატონმა გიამ. მან მოიყვანა მთელი მსოფლიოს ცნობილი მეცნიერების ასე ვთქვათ მათი აზრები და მათი ნაწერები და ეს უზარმაზარი ავტორიტეტები, როგორც ანტიკური, ისე შუა საუკუნეების, ისე თანამედროვე, შეიძლება მაგალითად საქართველოს შეიძლება დავასახელოს მიხეილ ჯავახიშვილი, ისა ივანე ჯავახიშვილი, ნიკო ბერძენიშვილი, სიმონ ჯანაშია და სხვები და თანამედროვე დიდი მეცნიერები, ასევე შუა საუკუნეებში და ანტიკურში, ჰეროდოტე მაგალითად, ქსენოფონტი.
ისინი ყველა ამბობენ, რომ ხმელთაშუა ზღვის აუზის სანაპირო ზოლში ცხოვრობდა ხალხი და მათი კულტურა და მათი ცივილიზაცია იყო ძალიან დიდი. მერე მოვიდნენ ბერძნები და ეს ხალხი დაიპყრეს, რაღაცნაირად განდევნეს. Да, я мат, а я мзвели ам культурис халсе дафузда эллинури цивилизация. Берзнул. Мер берзнулзе ромал. Дамбобе ро ис звели халхи, эс иго чеулебри бериели, бериелები. Ану протокартველებს უსახია, წინარე ქართველები. ძალიან დიდია ჩვენიერი თავისი წარსულით. თვითგან გამორჩევით და შესაბამისად როგორც ებრაელებს მიულინა მოსე და გამოიყვანა ეგვიპტის მონობიდან, ასევე მოულინა პატრიარქი საქართველოს და აგერ გამოყავს და თავარია გაყვენ. რა თქმა უნდა, ეს ასეც მოხდება, უფალი არ დაუშვებს ხოლმე. მე ვიტყოდი, რომ პატრიარქი შეერთებულია მისია მოსეს და ისუნავინის. მოსემ გამოიყვანა, ისუნავინმა შეიყვანა ახლო ქვეყანაში და პატრიარქი ეს ორი მისია შეერთებულია. მას არამარტო გამოყავს და ერი აი ამ ასე თქვათ მონობიდან ეგვიპტის, ასევე პატრიარქს შეიყვანს, მას უფალს ჩააბარებს საქართველოს. ჩვენი საუბრის დასასრულს მეუფეო, პატრიარქის როლზე უკვე თანამედროვე საქართველოში და რამდენად მნიშვნელოვანია, რომ კიდევ ძალიან ბევრი წლის განმავლობაში მრავალჟამიერ მისი უწმინდესობა იყოს საქართველოს ეკლესიის საჯადმყრობელი მამამთავარი ჩვენი. Ну, უწმინდესის როლი დღევანდელ საქართველოში თქვენ კარგად მოგეხსენებათ, ახლა ყველა ქართველს, ყველას მისი იმედია აბსოლუტურად. ყველას მისი იმედი. საქმე იმაშია, რომ იმდენად დიდია დღეს თემ სოფლიოში დაძაბულობა. და ჩვენ პოლიტიკურად და ფიზიკურად ისე სუსტები ვართ, აი წარმოიდგინეთ ახლა ჩვენ გარშემო იმპერიებია და მათთან შედარებით ჩვენ ფინანსურად შეიარაღებით და ეკონომიურად შეიძლება ითქვას არაფერი არ ვართ. ამიტომ განსაკუთრებით საჭიროა დღეს ასეთი დიდი სულიერი ლიდერის და მამის ყოლა, რომ თვითგან იყოს დაცული საქართველო. ყოლას დიდი პატრონი ქვეყნის არის ღმერთი და ღმერთი როცა გიცავს, ის ძალიან დიჩუა მდგომარეს გიგზავნის, რომ მისი ლოცვებით იყო დაცული. ამიტომ განსაკუთრებით საჭიროა დღეს საქართველოსთვის პატრიარქი. განსაკუთრებით საჭიროა. აი უბრალოდ ავიღოთ ახლა იოანე ოქროპირი ამბობს, რომ როდის იქნება მეორეთ მოსლობო კითხეს, რომ კაცი რო ქალი გახდება და ქალი კაცი გახდება. აბა ჩვენ თვალწინ ხდება ეს თემ სოფლიოში. წამყვალი ქვეყნები დასავლეთის აკანონებენ ერთნაირშესიანთა ქორწინებას. ამაზე მეტი რა დაცემა რა უნდა იყოს. ინცეს აკანონებენ. ანუ ყველანაირ საშინელ რაღაცებს, საშინელებას და უკანონობას აკანონებენ და აი ასეთ სიტუაციაში განსაკუთრებით საჭიროა პიროვნება, რომელსაც ერი წაყვება, რომელსაც ერს ესმის და რომელიც ერს უყვარს. და ამის ამე მახსენდება იოსები რო ეგვიპტეში წავიდა და ფარაონი გახდა, ძმებს ეუბნებოდა, არ იდარდოთო თქვენო, რომ მე თავის დროზე ესე მომეკეცითო. ესო ღმერთის განგებით იყო, რომ მე აქ წამოვეყვანეო, რომ მე თქვენ მე გადამერჩინეთო. აი ზუსტად დაახლოებით ანალოგიური სიტუაცია იმ ხრივ, რომ პატრიარქი მოიყვანა უფალმა, რომ ერი გადაარჩინოს, რომ მას წაყვეს ყველა. შეუქმნა სოფლიოში უზარმაზარი უდიდესი ავტორიტეტი, არც ერთ სასულობით სოფლიოში არ აგიმხელა ავტორიტეტი, რომელიც აწუნებისაც არ უნდა იყოს, როგორც ჩვენ პატრიარქს. არც ერთ იმდენი ქვეყნისთვის არ გაუგეთებია იმდენი რამ, რაც გააკეთა ჩვენმა პატრიარქმა თავის საქართველოსთვის. რატომ? და ამით დაიმსახურა უდიდესი სიყვარული ქართველი ერის და თქვენ იცით საქართველოს როგორ უყვარს თავის პატრიარქი. ამიტომ ენდობა მას ხალხი და ამიტომ აქ თითქმის 100% ნდობა ქართველი ხალხისგან და წარმოიდგინეთ ახლა, რომ ღმერთმა დაგვიფაროს, ივერია დაიფაროს ღმერთმა, რომ ეს პიროვნება დღეს არ ყავდეს საქართველოს. ნუ რა მოხდება? ფაქტიურად ერთი დარჩება ლიდერის გარეშე, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ ახლა, აი რო ზოგმა რო ვიფიქროს, რომ ახლა მოვა სხვა და სხვა, ბიჭო, სხვა რომ მოვა, იმას ექნება კი ღმერთმა დაგვიფაროს, ექნება კი ამხელ ავტორიტეტი
იმას აყვება კიერი. ამ ხელ ავტორიტეტი რომ მოიხვეჭო შენ, ის გზა უნდა გაიარო, რომელიც გაიარა პატრიარქმა, მან მიიღო დაბეჭებული და დამსრობილი, განადგურებული საქართველოს ეკლესია და ამ სიმაღლეზე აიყვანა. გაწყობილ სუფრაზე რომ მოხვალ, რა ის ავტორიტეტი გექნება შენ? ესე არ არის? რა დაგჭება გასაკეთებელი? სიტყვაზე ვამბობ. ამიტომ რა თქმა უნდა არავის არ ექნება იმ ხელ ავტორიტეტი, როგორც აქ იწმინდეს და უნეტარეს, უწმინდეს და უნეტარეს ილია მეორეს, მისი ავტორიტეტი უპირობოა და შეურყეველი, როგორც საქართველოში საზღვარგარეთ. და ეს მან მოიხვეჭა თავის თავდადებული და აი სისხლით და ოფლით და ლოცვით რო იტყვიან და ამიტომ უფალი მე ვფიქრობ არ მოაკლებს ივერიას საქართველოს პატრიარქს ილია მეორეს, რომ არ დატოს ის ასეთ პატრონის გარეშე. მთელი ერი მიყვება მას. მისთვის, მისი სიტყვა არის ერისთვის კანონი, მას შეყურებს მთელი საქართველო. და ამიტომ მე ვფიქრობ, რომ პატრიარქი ვერცმა აი მრავალი ათეული წელი მიყვებს კიდე ხა. ზოგჯერ ამბობენ ხოლმე ასაკშია პატრიარქი. აი ხო მოწმენა კაცს მე ეს არ უნდა თქვას, მე ვფიქრობ. აი სიმოფთის მიმრქმელი იყო ესეთი. მოგეხსენება თქვენ ხო? და მას ეჭვი შეეპარა იმაში, რომ ქალწულისაგან იშვებოდა თუ არა მაცხოვარი. გამოეცხადა ანგელოზს და უთხრა: „მანამდე იქნები დედამიწა, სანამ შენ თონა ნახავი მახალშობილ მასო ქალწულისაგან შობილს.“ 300 წლის იყო. და ლუკას ახარებას ხო კითხულობ, რა თქმა უნდა, ხო? და რომ მიყვანეს მაცხოვარი 40-ე დღეს ტაძარში, სულიზმინო მოთხრა: „მოვიდაო ვისაჩენელი.“ და გამოვიდა და გულზე მიერქვა და ეუბნება, რომ: „აც განუტევე მონაი შენი მეუფეო სიტყვისებს შენი სამშვიდობით. რამე თუ იხილეს თვალთა ჩემთა მაცხოვარება შენო ბავშვე უბნება, რომელიც ამომზადა წინაშე პირსა ყოვლისა ერისასა, ნათელი გამოწენება წარმართაზეა დიდებად ერისა შენისა ის ერისო.“ ანუ უფალ ჭირდებოდა სვიმონი როგორც მოწმე, როგორც დამოწმებელი იმისა, რომ ის დედამიწაზე მოვიდა და 300 წელი ამ ჭირდებოდა და ამყოფა. ჭირდება უფალს ილია მეორე. და უფლისთვის არაფერი არ არის, რომ ის 20 წელი თუ 50 კიდე ამ პოპოზე და ყველაფერი ფრთის ხელში. ამიტომ ესეთი თქმა რო ის ასაკშია, ეს არის აბსოლუტურად ესე უკვე ცოტა ისე ათეისტური ნათქვა, ცით არ არის ეს სამწუხაროდ ნათქვა. უფალს ჭირდება ჩვენი პატრიარქი. ისე როგორც ვიმოხდის მეტყველ, ისე როგორც დავით აღმასენებელი, ისე როგორც დავით წინასწარმეტყველი ჭირდება და რამდენიც უფალს ჭირდება, ზუსტად ისე იქნება ყველაფერი. და აი ხა მე ჩემას მოგახსენებთ, რომ თუ არა ასეთი დიდი ავტორიტეტის მქონე პიროვნება საქართველოსთვის, ქართველი ხალხისთვის, ქართველი ხალხის სიყვარული მას აქვს და ქართველი ხალხის თითქმის 100%-იანი ნდობა და მსოფლიოში ყველა სასულო პირზე დიდი ავტორიტეტი, რომელიც არწმუნებს არ უნდა იყოს, თუ არა ასეთი პიროვნება, ჩვენ ძალიან გაგვიჭირდება. არა მარტო ძალიან გაგვიჭირდება, შეიძლება ჩვენთვის კატასტროფა აღმოჩნდეს ეს გამომდინარე საერთაშორისო სიტუაციიდან. ამიტომ მე მაგალითად შინაგანად ესე ვფიქრობ, რომ არა აქვს მნიშვნელი პატრიარქი 85 წლის იქნება ღვთისთვის, 90-ის, 100-ის თუ 100-ის. რახან ჭირდება უფალს ის? ამიტომ ეს ასეთი ლაპარაკი მე ვფიქრობ ბრალოდ უსაგნო. გასაგები. ერთად დაგლოს. აა, დიახ, უნდა დაგემშვიდობოთ. ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან მოგზანებისთვის. მაყურებელ შევახსენეთ, რომ გადაცემის სტუმარი იყო წმინდა ტბელ აბუსერისძის სახელობის სასწავლო უნივერსიტეტის რექტორი, სხალთელი მთავარეპისკოპოსი სპირიტონი. ასევე შეგახსენებთ იმას, რომ დღევანდელ გადაცემას ელისაბედ აბულაძე და გიორგი მერებაშვილი უძღვებოდით. აქვე უნდა გითხრათ ისიც, რომ არხზე გრძელდება რეორგანიზაცია, ჩვენ საგანგებოდ პატრიარქის საიუბილეო თარიღებთან დაკავშირებით გავედით პირდაპირ ეთერში, თუმცა ახლა გარკვეული პერიოდი ჩვენ ისევ გვიწევს გადაცემის შეჩერება. ეს არის გასაგრძელდება დასასწავლების შემდეგ ჩვენ დაბრუნდებით და გვაქვს იმედი, რომ თქვენ კვლავ დაილოდებით დიდით გადაცემა განთიათ და იქნებით ჩვენი მაყურებლები. ძალიან დიდი მადლობა, რომ გვიყურეთ, გემშვიდობებით საუკეთესო სურვილებით. გილოცავთ კიდევ ერთხელ ჩვენი პატრიარქის საიუბილეო თარიღებს. დამდეგ შობა ახალ წელს ნახვამდის. გილოცავთ.